किचुले तुझे दीवार से बाहरी करीब बस मुझे आता था थी सारी तेरे सांस मार का लेता एक बार तेरे बता से इतना पर इसकी न्यूज़ तेरे कर कर दी करे दीदे सांप उतार सांप सब लोची छोड़ यार लोग कर चुए दीवार छोड़ यार वैगे सांप सब लोची छोड़ मामा तेरे छोड़ आर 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 गाड़ी चीज़ तेरे घर दे बिदा तभी ला जाते किस बात जाता फिर बोले Nu sunoben prezidentis rezidențias, nu sunoben parlament, am den milionobit are monteben, ori milioni uitebat, faceli parlamentis senobis, care monteba, mokhedon socialura dauțuel adamianes, ce mărțandeba prezidenti echla ahal rezidențias, raudat nazi, echla urmat, mați hovreble, ma socialura dauțuel, ერთ-ერთი კორპუსი დაუძმა სოციალურად და სოციალურად დაუძველ ადამიანებს ისრომეთ ბავშვებზე ისრულეთ ბავშვების სიცოცხლეზე ნუ თუ სისხლი ასეთი მოქცევა ხალხის მონებად გვაქციეთ საჭმელი საჭმელად არა განსაცმელი განსაცმელად ბინა ბინა მომხვედეთ ჩვენ ხალხს თორე უარესი მოხდება უკრაინაზე ხალხო აკა თქვენი სკამები არ და ვერ დაკიცვათ ჩვენი ხმები დახართ მოსული აკა ეხლა ჩვენი ხმები გჭირდება დაშიდება მიიღებენ არ გავწერდებით ყოველდღე ხავის გაცენებაც რომ დავშიდეთ ყველა გინდა კადრეთი იყოს ვისაც რაღაც პრობლემები და გაჭირებაც უდგას აუცილებლად უნდა გამოცხადეთ ყოველდღიურად არ გავწერდეთ ხავის გაცენებაც რომ დავშიდეთ ჩვენ შესაძ მივახცეთ როგორც უკრაინამ გაიმარჯვა ისე გავიმარჯვეთ ჩვენ ცისა და ღმერთის წყალობით მე მჯერად მეტი არაფერი კაროები სოციალურად დაუცველები ძალიან თოფ თავრობას დღეს ხვალე ეს შენობა დამთავრდება დაგვაცლევინებენ ის შენობას ძალიან თოფ ქუჩაში არ დავტოვოთ მოგვაქციეთ ყურადღება პრეზიდენტი შემოდის და ყველანი სოციალურად დაუცველები უსახკაროები მართლაც უსახკაროები მართლაც პირდაპირი გაგებით ვიძახი შემეცეთ ერთად ერთ მუშტად შემეცეთ და ვთხოვოთ დამთავრობას მოგვაქციონ ყურადღება წელი გადნახევარია ვისაც არ ვთხოვე ვისაც აღარ ვლეტავ არ ტელეფონს არც აგარ გვიკავშირდებიან ძალიან ვთხოვთ მოგვაქციეთ ყურადღება დღეს ხვალე ამ შენობაში შენობა ბატონი პრეზიდენტი რომელიც რა თქმა უნდა ჩვენს გვერდით არის ცხოვრებს და ძალიან ვთხოვთ ქუჩაში არ დაგწოლოთ როგორ უჭირს დარგვეთი ნახეთ ითხვისი ნახეთ ზოდი ნახეთ როგორ უჭირს ამ ხარ შილ მხვიმევი ნახეთ სოფელი მხვიმევი ჩავარდნილი დაგრეული გაუბედურებული როგორ სილიკადები ხალხს აცლიან ეზოებს აცლიან საკარმიდამოებს რაშვებით ხალხო ხოტოვებს ამ ხარს მშივრებს გამოვიდნო თბილისში დაჩნდეთ რან ამ თბილისის ხალხს გასუშვებით არაფერს და ამიტომ ვთხოვ გაბრძანეთ ჩაბრძანეთ თეატრაში და გააკეთეთ ის რასაც გთხოვთ დაუდეთით მხარს ქართველ ხალხს მხარში დაუდეთით თეატრას აჩხერეს არა ისე ბინა ივანიშვილმა რომ გააკეთა უყალატა და გაიქცა არა პირდაპირ თხოვნით მოგმართავთ რომ გადით და ნახეთ როგორ უჭირს თეატრას ანდალი აქციის მიზანი რომ ძალიან ბევრი ორგანიზაცია და საზოგადოება ჯგუფი შემოერთდა არის ის რომ თავრობა პირდაპირით გადატანის მსხვილობით დაინახოს ეს ადამიანები რომლებიც ძალიან სამართლიან პროტესტს გამოთქვამენ შრომის პირობებზე უსაფრთხოება და იმ პრობლემებზე დაკავშირებით რომელიც მათ თავიანთ საწარმოებში მაღაროებში და საბადოებში ეს ადამიანები ძალიან კარგია რომ დღეს თვითონ არიან აქ თავიანთ საწარმოებში ჩამოვიდნენ შემოერთდნენ ამ აქციას თქვენ
აქ შეგიძლიათ ნახოთ ადრეთიდან ადამიანები, ადამიანები ჭიათურის მაღაროდან ასე მეხანძრემაშველები, რომლებიც თავად გამოდიან სიტყვით აფიქსირებენ თავიანთ მოთხოვნებს და პოზიციებს. აქციის მთავარი მიზანი არის რომ უფრო მასშტაბურად დავანახოთ სახელმწიფოს და სისტემურად, რომ ეს არის ნამდვილად სერიოზული პრობლემა, ეს არ არის მხოლოდ კონკრეტის და მაღაროს პრობლემა, სამწუხაროდ ყველგან სადაც ესეთი მდგომარეობა არსებობს, შრომისპირებების და უსაფრთხოების მაღალი სტანდარტები არის საჭირო, როგორც ასე ყველაზე მეტად მოყვავად ამ ადამიანების უფლებები. თუ ფიქრობთ, რომ სახელმწიფომ ძალიან მნიშვნელოვანი ორი ნაბიჯი უნდა გადაწყდეს, პირველი, მან უნდა დაიწყოს აქტიურად მედიაციის პროცესი, დღეს გაკეთდება ამ ხანებამდე დაკავშირებით, მაგრამ ფიქრობთ, რომ ეს პროცესი უნდა იყოს ძალიან მაღალი რანგის, უნდა იყოს გამჭვირვალე და უნდა იყოს სამართლიანი. ეს კონკრეტულ შემთხვევაში პრობლემის გადაჭრის მიზნით არის გამოსავალი, რასაც ამხედავთ, და მეორე, სახელმწიფომ შრომის უფლება უფრო მაღალი დაცვის რეგისტრში უნდა იყვანოს, რაც ნიშნავს იმას, რომ ამ უნდა შექმნას კონტროლის მექანიზმები ეფექტური, როგორც უსაფრთხოების, ასევე შრომის პირობების, და ალბათ ეს არის მთავარი მოთხოვნა, და სახელმწიფო უნდა დაგვანახოს ნება, რომ მასშტაბურად უნდა უსაფრთხოების ესეთი სტანდარტები შექმნა და კონტროლი საჭიროა, რადგან ეს ზღვარი გადის ადამიანების ჩარჩოს.